მოგვიკვიდრებთ, უფრო თქვენთან სამუშაო რეჟიმში მინდა ეს გავიარო პარტნიორებს და თქვენთან ერთად. ძალიან სერიოზულ თანხებს ხარჯავენ სქემის მიმართ მასწავლებლების მხრიდან. დაუშვათ, მართლაც საჭიროებდეს აღიარება სქემის უნდა იყოს დაფასებული და აღიარებული ინტერნეტის სისტემა. კრედიტების დაგროვების სისტემა მიუხედავად და ასევე მცირე რაოდენობით არიან მოდრულად წლევანდელი გამოცდებით შესაძლებელი სერტიფიცირებული მასწავლებლები, რომლებიც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია მასწავლებლების გადამზადების პროცესში კრედიტების აღიარება. მოგეხსენებათ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები ატარებენ არაერთ ტრენინგს, მაგრამ თუ არ იქნება მიზანი საერთო, ასეთ შემთხვევაში ტრენინგების კრედიტებში გადათარგმნა და აღიარება გაგურთულდება. ამდენად ინფორმაციის გაცვლა, საერთო მიზნებთან შეჯერება და დაგეგმვა ურთიერთთანამშრომლობის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის მუშა შეხვედრა, მუშა პროცესი. ჩვენ ერთობლივად შეთანხმების საფუძველზე დავდებთ საბოლოო პროდუქტს, რომელიც იქნება მორგებული ამ პროექტებზე, რომელსაც ახორციელებს საერთაშორისო ორგანიზაციები. ჩვენ ძალიან ბევრი რაღაცა გავაკეთეთ, რომ ჩვენი აქტივობები ყოფილიყო სამომავლო და დღეს უკვე რეალური სქემის ფარგლებში მისაღები. შესაბამისად ფიქრობთ, რომ მაქსიმალური თანხმედრა იქნება და ძალიან წარმატებულად ჩვენ შევალთ ამ სქემის განხორციელებაში.